კურო, თხისრქა, ქალწული. აპრილის თვე როგორი იქნება თქვენთვის, რა ენერგიებში იქნებით. ბალანსისთვის ვიდეოს და ლაიქება არ დაგავიწყდეთ. დავიწყოთ ახლა ზოგადი ენერგიების აღწერა. ცოტა ფონი ესეთი გვაქვს, ცოტა დაძაბული, განსაკუთრებით ქალწულებისთვის. ბოლოდან დავიწყებ, რომ აქ შეიძლება ემოციური ფონი იყოს მომეტებული. ზოგადად ამ თვეში პასუხისმგებლობის აღება გიწევთ ბევრ რამეზე, მოგიწევთ პრაქტიკული საკითხების გადაწყვეტა, დაინტერესებული იქნებით ფინანსებით, მატერიალური ამბებით, შეიძლება აქ მიწის საკითხებიც იყოს მაგალითად წამოწეული, ან უძრავი ქონების საკითხებიც იყოს მნიშვნელოვანი თქვენთვის აპრილის თვეში ნამდვილად. თვე საკმაოდ მაინც პოზიტიური განვითარების შესაძლებლობას იძლევა, აქ ნელი განვითარება, მაგრამ სტაბილური, კარგი, როგორც ვჩვევიათ მიწის ნიშნებს, ისე მიდიხართ რა აპრილის თვეში, განსაკუთრებით შეიძლება კუროებს გქონდეთ ეს რომ სიფრთხილის გამოჩენა, ზედმეტ რესურს არაფერ შიდებთ, თუ რამეს გასცემთ, გააზრებულად აკეთებთ, გააზრებული გაწყვეტილებები გექნებათ გაკეთებული, შეიძლება ხარჯი გქონდეთ, ოღონდ ეს არ იქნება ესეთი გაუთვალისწინებელი ხარჯი, გათვალისწინებული ხარჯები იქნება, ყველაფერი დაგეგმილი გექნებათ აპრილის თვეში. საკმაოდ თვე ესეთია, თავდაჯერებულობას იგრძნობთ თქვენს თავში, ყველა რესურსი, ყველა შესაძლებლობა გაქვთ თქვენ ხელშია, მოქმედების საშუალება. თავად გადაწყვიტეთ, დაისახე მიზანი, წადი. მაგალითად, არაფერი არ შეგიშლით ხელს ამ თვეში, რაღაცა მინდა გავაკეთო, დავგეგმე, მოვიფიქრე, მოვიძიე საკითხები, გავარკვიე, გადავრეკე, გადმოვრეკე, წავედი, მივაკითხე ადგილზე, გავარკვიე, გამომივა. გამოგივათ ნამდვილად, არ იქნება პრობლემა არაფრის, თავარია მოინდომოთ. პირად ურთიერთობებს ანალოგიურად, თქვენს მოქმედებაზე, რამდენად შეგიძლიათ საკუთარი თავის წარმოჩენა, ამაზე იქნება დამოკიდებული თქვენი პირადი ურთიერთობები, ან იქნებით ქარიზმატულები, იქნებით თავდაჯერებულები, პირადიც კარგად წაგივათ. ერთი რაც არის ცოტა პრობლემური, შიში შეიძლება გქონდეთ რაღაცეების, გაურკვეველი, რაღაცაზე ძალიან ნერვიულობდეთ, ან დაძაბული იყოთ, ან სტრესი გქონდეთ, არ გჯეროდეთ მაგალითად, რომ ხვალდელი დღის, რომ მე თუ ეხლა თუ ესე ვარ, ხვალ შეიძლება უარესად ვიყო, ანუ იმის კი პოზიტიური იმედი კი არ გქონდეთ, რომ გამოსწორდება, უფრო გეშინოთ, რომ ვაიმე ხვალ უარესი არ დავმართოთ, ხვალ უარეს დღეში არ ჩავარდე, ცოტა ეს შიშები მოადუნეთ საკუთარი თავი, ემდეთ სამყაროს და საკუთარ თქვენ თავში იპოვეთ ძალა ენერგია, იმიტომ რომ რესურსი მართლა ბევრი და კარგი გაგაჩნიათ, აქ რაღაც გამოცდილებებიც უკვე დაგროვებული გაქვთ და არ იქნება სიტუაცია ისე, რომ ვერ მართოთ. უბრალოდ თქვენ თავში შიშებმა არ გმართონ. მართეთ აქეთ შიშები და უფრო მარტივად სწრაფად წახვალთ წინ. ბედნიერ წარმატებულ თვეს გისურვებთ.